მოგესალმებით ჩვენი დღევანდელი შეხვედრა ერთ თემას ეხება, ეს არის ოლიმპიელებს და ოლიმპიერების დაბრუნებას. მე მინდა პირველ რიგში მათ და ყველას მოულოცო ეს არაჩვეულებრივი გამარჯვება, არა მხოლოდ იმათ, ვინც დაბრუნდა მედლებით და ძალიან გაახარა საქართველოს საზოგადოება, არამედ ყველას, ვინც მონაწილეობა მიიღო, რამე თუ ეს არის მართლაც ჩვენი ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ მონაწილეობდეთ ამ დონეზე და ამდენი გამარჯვებით. 24 ადგილი არ არის ეს ხუმრობა და მე მგონი, რომ მთელი საზოგადოება მართლაც ზეიმობს მათთან ერთად. მაგრამ მე მინდა ის ეხლა მოგახსენოთ, რომ პირველ საათზე დღეს შემატყობინეს, რომ საღამოს 8 საათზე იქნებოდა მიიღება დახვედრა ოლიმპიელების და თურმე დაჯილდოება. ეხლა მე არ მჩვევია რაღაცა კინკლავობა და სხვა დონის პოლიტიკური გასარჩევი საკითხები გაგვაჩნია, მე მგონი. მაგრამ მე მგონი, რომ ეს დაჯილდოება ოლიმპიელების და მათი დახვედრა, როგორც სხვათა შორის გამოვაცხადე, როცა ვაცილებდით ოლიმპიელებს ყველანი ერთად, საჯაროდ გამოვაცხადე, რომ მე დავხვდებოდი აქა სექტემბერში, როცა დაბრუნდებოდნენ. და მე მაქვს სერიოზული ორი მიზეზი, რატომაც არ შეიძლება დღეს მათი ასე სასწრაფოდ დაჯილდოება. ჯერ ერთი, იმიტომ რომ ეს არის სერიოზული საქმე და არა რაღაცა აჩქარებული ტემპში გასაკეთებელი. მაგრამ ორი მთავარი მიზეზი არის სხვა. ერთი, რომ მე ვთვლი, რომ ეს არის ის საკითხი, რომელიც აერთიანებს მართლაც ქვეყანას, საზოგადოებას, და ეს უნდა ვიზეიმოთ ერთად ყველამ, არა სადღაც ჩაკეტილ სივრცეში, სადაც ხალხის გვეშინია, არამედ სახალხო ზეიმი უნდა იყოს. და მე ამას ვაპირებ, რომ მოვაწყო სახალხო ზეიმი, როგორც გამოვაცხადე. და მეორე, კიდევ შეიძლება უფრო მნიშვნელოვანი, რომ პარაოლიმპიადა იწყება ეხლა და გრძელდება 8 სექტემბრამდე. და წარმოუდგენელია, რომ არ ვიცი ვის ავიწყდება სპორტის მინისტრს თუ მთლიანად მთავრობას, როგორ შეიძლება, რომ ჩვენ ვიზეიმოთ ჩვენი ოლიმპიელების დაბრუნება ცალკე სპორტსმენების, რომელიც მონაწილეობა მიიღეს მთავარ ოლიმპიურ თამაშებში, და ცალკე პარაოლიმპიელები. არა, არანაირი დისკრიმინაცია, ეს არის მიუღებელი, ყველას ერთად მივიღებთ, მთლიანად ხალხი, საზოგადოება და ყველანი, ოლიმპიელები თუ პარაოლიმპიელები, გელოდებით სექტემბერში. დიდი მადლობა.